იყო ერთადერთი ადამიანი, რომელიც ასოცირდებოდა საქართველოს. Mașini stămașobda tu ara democratobas tu im tavi tu apirev dar o ganim kitsos zala upleba da mere qualaperi apiraos sva gvarat iqo itsi vitareba mașin is gdnobda tavs komfortulat im tvalsatrisit ro ertis khvim sakartvelos dash sukravden evrosapchoshi da atskhadebnen ro eseti kveqana meori arahsebobs dedamitsis zurgze da როგორი საოცარი რეფორმები არის და რომ ეს ახალი მოდელი, ახალი პრეცედენტია საერთოდ აღმოსავლეთ ევროპაში, შეერთებულ შტატებში, ნამდვილი ესე ვთქვათ, თაფლობის თვე ქონდა შეერთებულ შტატებთან და კონგრესმენები, რომლებიც და სენატორები, ვინც ერთი წლის წინ საერთოდ აზრი არ იყვნენ თუ ესეთი ქვეყანა არსებობდა, როგორიც საქართველოა, დაწურილებით იცნობდნენ პოლიტიკურ პროცესებს და თუ არ გავიდოდა რომ ყველაზე გავლენიან სენატორებს და კონგრესმენებს განცხადებები არ გაეკეთებინათ საქართველოს მხარდასაჭერი და სხვა და სხვა, მოკლედ აი საქართველო ხუთიანს უწერდა ყველა დემოკრატიის საკითხებში, სავალუტო ფონდთან ურთიერთობის მხრივ, ყველა მიმართულებით და მეორეს მხრივ ჩვენი გუნდი უზრუნველყოფდა, რომ შევარნაძეს ჰქონდა ძალიან მყარი პოლიტიკური საყრდენი. არა ისეთი სიტუაცია, რაც დღეს აქვს პარლამენტში, როდესაც პრაქტიკულად თუ თავდაყირა არ დადგა, მთელი მისი გარემოცვა ვერც ერთ გადაწყვეტილებას ვერ იღებს. ხშირად ეს ვთქვათ, ბოლოს ის აღარც ინტერესდებოდა, აი ბიუჯეტი რო შემოიტანა, ის გავიდა თუ არ გავიდა, იმიტომ რომ იცოდა, რომ მისთვის ყველა პრინციპული საკითხი ყოველთვის გავიდოდა პარლამენტში, მათ შორის იმდენად მკივნეული და არაპოპულარულიც კი, როგორიც იყო ნულოვანი ვარიანტი და სხვა. ანუ შევარნაძეს მაშინ ჰქონდა ეს კომფორტი, ეს თისხრი ის იყო დასავლეთზე ორიენტირებული, ევროპის და ამერიკის საყვარელი აღმოსავლეთ ევროპელი ლიდერი, ვაცლავ ჰაველის ლამის ქართული ვარიანტი და მეორეს მხრივ ძალიან ცოტა ვინმეს პოსტსაბჭოურ სივრცეში ჰქონდა ამდენად მყარი სტაბილური პოლიტიკური დასაყრდენი როგორც მას. მე არ ვიცი ახლა რა მოხდებოდა, რომ არ ყოფილიყო შევარნაძე, მე ვიცი აი როგორ მოხდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ნაწილად რჩება ეს საქართველოს ევროპული და ამერიკული ასევე ეპოპეა, იმიტომ რომ ძალიან მიხარია, რომ მომიწია ამ მთელი პროცესების შუაგულში ყოფნა და გეუბნებოდი კიდევაც, როცა პირველად ჩავედი ვთქვათ, მაშინ ჯერ ვიყავი მოქალაქეთა კავშირის ლიდერი, ნუ ბევრს საუბრობდნენ ჩემზე ამერიკაში ანალიტიკოსები, როგორც ვთქვათ, ერთ-ერთ ძალიან მზარდ ლიდერზე და სხვა და 94-ში და 15-ში ვიყავი შტატებში და ნუ მაშინ წარმოუდგენელი იყო კონგრესში, როდესაც სხვადასხვა ოთახებში შევდიოდი და ვხვდებოდი სხვადასხვა კონგრესმენებს, მიწევდა ესე დაწყება, რომ აი მე ვარ საქართველო და საქართველო იცით, იცით სად არის, რუსეთ და თურქეთ შორის შავი ზღვა არ იცით, ეს ხმელთაშუა ზღვის გაგრძელება არის შავი ზღვა და ნუ რა თქმა უნდა ეხლა წარმოგიდგენია ეს რამდენად კარგი დასაწყისი არის იმისთვის, რომ ადამიანი დამუხტო და დაინტერესო. ნუ ნულოვანი ინტერესი იყო, ნულოვანი დაგება საქართველო საერთოდ რითი იჭმევა ეს ხილი და ეს შემდეგ. ხო და აი 96-ში, როდესაც ჰქონდა უკვე პარლამენტში გამარჯვების შემდეგ პირველი ვიზიტი, მაშინ უკვე
თანდათან დაიწყო ვითარებამ შეცვლა. Რა შემდგომარეობდა ჩვენი, ესე ვთქვათ, საიდუმლო. Ჩვენ აი ვცდილობდით წარმოგვეჩინა, რომ საქართველო არის სწორედ იმითი უნიკალური, რომ იქ არის ლიდერი, როგორც არის შევარდნაძე, რომელსაც თქვენ ესე კარგად იცნობთ, რომელიც არის თქვენთვის ესე სანდო და რომელიც არის უპრეცედენტო ყოფილ სხვა საბჭოურ ლიდერებს შორის, იმიტომ რომ მას ის ორიენტაციას აკეთებს არა ძველ საბჭოთა ნომენკლატურაზე, არამედ აი შეგხედეთ, მოყავს აბსოლუტურად ახალი თაობა. ძირითადად ამერიკულ უნივერსიტეტებში და ევროპულ უნივერსიტეტებში განათლება მიღებული ხალხი, ჩვენ ყველანი და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ქართველები მაშინ და ქართული პარლამენტის წარმომადგენლები ერთადერთები იყვნენ სხვა ყოფილი საბჭოური ქვეყნებიდან, მათ შორის ბალტიელებსაც თუ ჩავთვლით, ვინც თავისუფლად საუბრობდით ინგლისურად და აქ იმაზე კი არ იყო მხოლოდ რომ ენა იცოდი და გრამატიკა, სწორედ ლაპარაკია იმაზე, რომ ჩვენ საუბრობდით იმ ენაზე, იმ სიტყვებით, რასაც ისინი იყვნენ შეჩვეულნი და ეს იყო მათთვის გამოაოგნებელი, რომ უცებ რაღაცა გაუგებარი ქვეყნიდან ჩდება ერთი, მეორე, მესამე, იქ მეათე ადამიანი, რომელიც თავის ქვეყანაში არის ერთი ცხრილ ძალიან მაღალი პოსტი უკავია და პასუხისგებლობა აკისრია და მეორე ცხრილ არის აბსოლუტურად ჩვენნაირი. აი ესე თვლიდნენ ისინი და ეს იყო აი პიროვნული ხიდების გადების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ თავიდანვე მივხვდით, რომ ეს ურთიერთობები გვიწევს ძალიან კონკურენტულ გარემოში. შენ უნდა აჯობო იქ ესტონელს, სომეხს, აზერბაიჯანელს, უზბეკს, მალაიზიელს და დაარწმუნო რომელიღაცა სენატორი, რომელსაც წუთებით აქვს გაწერილი თავისი ცხოვრება და თავისი ცხოვრების გრაფიკს არაფრის გამო არ დაარღვევს, რომ სიტყვაზე მალაიზიაზე კი არ იფიქროს და აკეთოს განცხადება სენატის დარბაზში, არამედ სწორედ საქართველოსი დაინტერესდეს. და მე მიხარია, რომ აი ამ კონკურენციაში ჩვენ ნამდვილად ძალიან ბევრს ვაჯობებთ და თანდათან აი შევარნაძის მოღვაწეობით, ჩვენი გუნდის მოღვაწეობით, რამოდენიმე პიროვნება იყო აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ვინც ეფექტურად მუშაობდა და წარმოუდგენლად ეფექტური იყო. თედო ჯაფარიძე ვაშინგტონში, როგორც ელჩი, დღემდე ამბობს ყველა, რომ აი ყველა ელჩებს შორის, ყველა ქვეყნის ელჩს შორის აი გამორჩეული იყო თავისი კონტაქტებით, პირადი კავშირებით, სიმპათიით, რაც ჰქონდა სუ სხვადასხვა ხალხის მხრიდან, მათ შორის ყველაზე გავლენიანი ხალხის მხრიდან და სხვა. თანდათან ჩვენ გავარღვიეთ აი საინფორმაციო კედელი და მოახერხეთ ის, რომ მაგალითად ჯონ მაკეინი, რომელიც აი არის ვერ გახდა მართალია პრეზიდენტი, მაგრამ დღემდე არის ამერიკელების ერთ-ერთი საყვარელი გმირი. თავის საპრეზიდენტო კამპანიას როდესაც ატარებდა, რამდენჯერმე აი სადღაც მიყრუებულ ამერიკულ ქალაქში, სადაც საგარეო პოლიტიკა საერთოდ არ აინტერესებს, თქვა, რომ მე როდესაც პრეზიდენტი ვიქნები, ჩემი ამოცანა იქნება ისეთი ქვეყნების მხარდაჭერა, როგორიც არის საქართველო და აუხსნა იქ შეკრებილ ხალხს, რატომ უნდა დაუჭიროს საქართველოს მხარი. და იგივე მაკეინმა მახსოვს, ვიდრე დაიწყებოდა მისი კამპანია, ერთ თვით ადრე შევხვდი მას და მითხრა, რომ იცოდეო ზურაბ, მე დავხვდი პრეზიდენტი, პირველ ოფიციალურ ვიზიტს გავაკეთებ საქართველოში. ნუ ეს სასიამოვნო არის. მოსახლეზე გადათვლით, საქართველო იღებდა
Israelis da Egiptis shemdeg qvelaze did dakhmarebas shertebuli shtatebisagan. Im pirobebshi rodes